საქართველოს მიღუნეობა მევენახეობის ისტორია და მისი შესწავლა მეცნიერულ დონეზე საკმაოდ ღრმა ისტორიას ეთვლის. ხელისგულზე გამოიკვეთა, რომ ის იწყება შულავერის კულტურიდან, რომელიც იყო განფენილი სამხრეთ საქართველოში და საიდანაც ჩვენ გვაქვს პირველი ინფორმაცია მიწათმოქმედების შესახებ და მათ შორის პირველი ინფორმაცია მეღუნეობა მევენახეობის არსებობის შესახებ. ნალექის ანალიზების ჩასატარებლად ჩვენს მიერ გაგზავნილ რამდენიმე ჭურჭლის ნიმუშზე აღმოჩნდა ღვინის ქიმიური ნაშთი. ანალიზი უშუალოდ პატრიკ მაკგოვერნმა ჩაატარა. ჩვენ აღმოვაჩინეთ ყურძნის მტვერი, სახამებელი. საკმაოდ ბევრი რამ მიუთითებს ღვინის კვალზე, მაგალითად ქინქლები, რომლებიც დიდი რაოდენობით ეხვევა ღვინოს დაყენების დროს. ჭურჭლის შესწავლისას ამ აღმოჩენების ერთობლიობა ცხადყოფს, რომ მოეჭველად ყველაზე ადრე ღვინო სწორედ აქ, ამ ტერიტორიაზე გვხვდება. ნეოლითური ჭურჭელი არის საინტერესო იმ თვალსაზრისით, რომ მაშინ კერამიკა კეთდებოდა ხელით. მიკროსკოპიური ნაშთები ყოველთვის რჩებოდა, იმიტომ რომ არ იყო გლუვი. აღმოვაჩინეთ კედლებზე, კერამიკის კედლებზე, სწორედ ღვინის ნაშთი. ეს არის 6000 წლეული, ანუ ეს ღვინო იწურებოდა უკვე 8000 წლის წინ. A wonderful idea that the Georgian government საქართველოს თავრობა გამოვიდა ამ პროექტის განხორციელების შესანიშნავი იდეით, რომელმაც თავი მოუყარა სხვადასხვა ქვეყნის მეცნიერებს, დნმ-ის სპეციალისტებს, ბოტანიკოსებს, არქეოლოგებს, რაც საშუალებას გვაძლევს ამომწურავი ინფორმაცია მივიღოთ ქართული ღვინის შესახებ, რომლის ისტორიის ფესვები იწყება ნეოლითის ხანიდან და დღემდე გრძელდება. The idea of looking at pottery ფიღის ჭურჭლის შესწავლა მნიშვნელოვანია, რადგან ის იწვევს მასში მოთავსებულ ღვინოს. აი ფიღის ფორები, რომლებიც თანთქავს სითხეს. ლაბორატორიაში ჩვენ უძველესი ორგანული ნივთიერებების დასამუშავებლად ვიყენებთ ხსნარებს, მეთანოლს, ქლოროფორმს, რათა გამოვყოთ ორგანული ნივთიერებები უძველესი თიხის ნაკეთობებიდან, რომელთაც შემდგომ ვაანალიზებთ ისეთი მეთოდების გამოყენებით, როგორიცაა სითხის ქრომატოგრაფია, გაზის ქრომატოგრაფია, მას სპექტრომეტრია და სხვა. როცა საქ მეეხება მტკვარარაქსის ადრეულ ბრინჯაოს ხანას, აშკარაა, რომ ის ადგილობრივი კულტურის განუყოფელი ნაწილია. აქ აღმოჩენილია სასმელი თასების დიდი რაოდენობა. ფაქტია, რომ სამარხებში მიცვალებულებთან ერთად ღვინოსაც მარხავდნენ. ეს კი ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ ეს ღვინო საიქიო ცხოვრებისთვის იყო განკუთვნილი. ცხადია, ყოველივე ეს დაგზავნის რიტუალის განუყოფელი ნაწილი იყო. მასთან დამოკიდებულება და ღვინოსთან დამოკიდებულება ჩანს ძალიან ადრეული ეპოქებიდან და ეს ჩანს არქეოლოგიური მონაცემებით. დაკავშირება საკრალურთან, რელიგიასთან, ეს ხდებოდა ქრისტიანობამდე. ხოლო ქრისტიანობის დროს ეს უკვე ავიდა სულ სხვა საფეხურზე და ღვინო არის უკვე რიტუალის აბსოლუტურად განუყოფელი ნაწილი. ეს ყველაფერი კონტექსტში ერთად არის საქართველოს მონაპოვარი და რა ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ არა გვაქვს მხოლოდ ერთი ეპიზოდი, ჩვენ გვაქვს მთლიანი ევოლუცია. Georgia is the crossing point. საქართველო ყოველთვის იყო აღმოსავლეთიდან დასავლეთით და ჩრდილოეთიდან სამხრეთით მიგრაციის გზაჯვარედინი. მაგალითად, ციმბირიდან სპარსეთის, ან რომის იმპერიიდან ჩინეთის მიმართულებით, ან პირიქით. აქ დაგროვდა შესაბამისი რესურსისა და ცოდნის უდიდესი ნაწილი, რისი წყალობითაც ქართველები გახდნენ მევენახეობის მთავარი ექსპერტები და ოსტატები. ამრიგად საქართველო გახდა გენეტიკური რესურსების კონცენტრაციის მთავარი ადგილი. ჩვენ საფრანგეთში მოღვაწეობთ, თუმცა სამხრეთ კავკასიაც ძალიან გვაინტერესებს, რადგან ითვლება, რომ ვაზი პირველად აქ მოაშენეს და მეღვინეობა სწორედ ამ ადგილიდან დაიწყო. Wine production, viticulture started.
ჩემი აზრით ვაზი პირველად სწორად საქართველოში მოაშენეს. ჩემთვის სიტყვა გაშენება ნიშნავს ყურძნის კულტივირებას და ღვინის დამზადებას. ჩვენ ნამდვილად გვჯერა, რომ ყურძენი საქართველოდან გავრცელდა მთელ მსოფლიოში. პროექტის მთავარი მიზანი იყო ადგილობრივი ენდემური ჯიშების დაცვა, შენარჩუნება და იდენტიფიკაცია. ენდემური ქართული ჯიში ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ასევე მსოფლიო მევენახეობისთვის, რადგან როგორც ვიცით, საქართველო მევენახეობის აკვანია. დასავლეთ ევროპაში მევენახეობა 5000 წლით გვიან დაიწყეთ. ქართული ჯიშები დიდი მრავალფეროვნებით გამოირჩევა. ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, რათა მიგვეღო ინფორმაცია კლიმატისა და მეტეოროლოგიური მონაცემების შესახებ. ამ პროცესში ყურადღება გამახვილებული იყო ღვინის დამზადებასა და ვაზის მოყვანაზე. საინტერესოა, რომ ჩვენი კვლევის შედეგად მიღებული მონაცემები ცხადყოფს, რომ საქართველოს ნიადაგი ძალიან ჰგავს საფრანგეთისა და იტალიის საუკეთესო სავენახე მიწებს. ასე რომ შეზღუდვები და რესურსები, რომლებიც თან ახლავს ვაზის მოყვანას, მსგავსია. შესაბამისად, ყურძნის მოყვანას წინ არავითარი დაბრკოლება არ უდგას. ჩვენი კვლევის თანახმად, 8000 წლის წინ დღემდე საქართველოში არსებობდა და არსებობს მევენახეობისთვის ხელსაყრელი პირობები. ფაქტიურად ის ამბიციური მასალა, რომელიც ჩვენ პროექტის პარკებში დაგვიგროვდა, არის უტყუარი დადასტურება იმის, რომ ყველაზე ძველი კვალი ღვინის წარმოების საქართველოს ტერიტორიაზეა მიკვლეული. აქ არის ჩვენება, როგორც ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის, ასევე მე ვიტყოდი ჩვენი ინტელექტისაც. წარმოიდგინეთ, რომ 8000 წელი ერთი და იგივე საქმიანობას მისდევ, თუ ეს საქმიანობა არზის შენში ვერ წაყვები და ვერ გააკეთებ. ჩვენ გვაქვს 8000 წლიანი უწყვეტი ტრადიციები ღვინის წარმოების, მაგრამ ჩვენი უნიკალურობა განპირობებულია ამავე დროს ჯიშური მრავალფეროვნებით. ჩვენ 500 მეტი ადგილობრივი აბორიგენული ჯიში გვაქვს და ასევე უნიკალური მეთოდით, ეს არის ღვინის ქვევრში დაყენების ტრადიცია, რომელიც UNESCO-ს მიერ აღიარებული იქნა როგორც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ჩვენ გვაქვს უწყვეტი, რომ ჩვენ დავიწყეთ ღვინის წარმოება, ვაგრძელებთ და ვაგრძელებთ.